საღამოშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 8-ზე, ერთად შევაჯამოთ დღის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. 4 ოქტომბრის მოვლენებზე კიდევ 16 პირია ბრალდებული. ჯამში პროკურატურა დანაშაულს 62 მოქალაქეს ედავება. პარლამენტის თავმჯდომარის პასუხი ევროკომისიის პრეს-სპიკერს შალვა პაპუაშვილი ბრიუსელის საგარეო პოლიტიკას თავქარიანი აქტივიზმის მხარდაჭერისთვის აკრიტიკებს. დიპლომატიის ეთიკიდან და წესებიდან გასული პეტერ ფიშერი რა კითხვები აქვს საქართველოს გერმანიის ელჩთან გერმანიის რეიტინგულ პარტიას. აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალი, კომფორტი და დაზოგილი დრო. სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთის მშენებლობის პროცესს დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრი გაეცნო. ტრამპი ზელენსკის შეხვედრის შედეგები, რატომ არ გადასცემს თეთრი სახლი კიევს ტომაჰავკის რაკეტებს. თერჯოლობა 2025, როგორ აღინიშნა წელს ქალაქის მთავარი დღესასწაული. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გუშინ ჩატარებული ჩხრეკის შესახებ ინფორმაცია და დეტალები გაასაჯაროვა. როგორც სუსში განაცხადეს პროკურატურასთან ერთად მიმდინარეობს ამოღებული მასალის შესწავლა დამუშავება, რის შემდეგაც მოხდება შემდგომი საგამოძიებო ოპერატიული მოქმედებების დაგეგმვა და შესაბამის პირთა მიმართ სამართლებრივი რეაგირება. თამარ ჩიკვატია გაგვაცნობს სახელმწიფო უსაფრთხოების ბრიფინგის დეტალებს და ინფორმაციას თუ რა რაოდენობის თანხა და ნივთები ამოიღოს უსმა ყოფილი მაღალჩინოსნებისა და სხვა პირების საცხოვრებლების სახლებიდან. ყოფილი მაღალჩინოსნებისა და მათთან დაკავშირებული პირების საცხოვრებელ სახლებში გუშინ ჩატარებული ჩხრეკის შედეგად ამოღებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნაღდი ფული, ძვირფასი ნაკეთობები და საათები, ძვირადღირებული ნახატები, დიდი რაოდენობით დოკუმენტაცია, მობილური ტელეფონები და ელექტრომოწყობილობები. საქმესთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგი საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გაიმართა. საგამოძიებო მოქმედებები თბილისსა და რეგიონებში ერთდროულად ჩატარდა, რომელშიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და საქართველოს პროკურატურის 230-მდე თანამშრომელი მონაწილეობდა. გაიჩხრიკა მოქალაქეების ირაკლი ღარიბაშვილის, გრიგოლ ლილუაშვილის, ოთარ ფარცხალაძის, რომეო მიქაუტაძის, მიხეილ ჩოხელის, ვანო და თორნიკე პარკაულების, ანდრია იგივე სანდრო ლილუაშვილის და მათი ოჯახის წევრების საცხოვრებელი სახლები. აღნიშნულ ღონისძიებაში მონაწილეობდა საქართველოს პროკურატურისა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 230-მდე თანამშრომელი. შედეგად, სხვადასხვა ადგილიდან ამოღებულია ნაღდი ფული, საერთო ჯამში 7.200.000 აშშ დოლარისა და 126.000 ლარის ოდენობით. 198 ერთეული ძვირფასი ნაკეთობა და საათი, ძვირადღირებული ნახატები, დოკუმენტაცია რამდენიმე ათას ფურცლად, 50 ერთეული მობილური ტელეფონი და 119 ერთეული ელექტრომოწყობილობა. ამჟამად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ ჩხრეკის შედეგად ამოღებულ დოკუმენტაციასა და ელექტრომოწყობილობებზე არსებული ინფორმაციის შესწავლა დამუშავება მიმდინარეობს. ასევე ამოღებული ნაღდი ფულის რეალური წარმომავლობის დადგენა. ამის შემდეგ მოხდება შემდგომი საგამოძიებო მოქმედებების დაგეგმვა და შესაბამისი პირების მიმართ სამართლებრივი რეაგირება. თამარ ჩიკვატია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 4 ოქტომბრის საქმეზე ბრალდებულების პროცესები გრძელდება. დღეს ბრალი კიდევ 16 ადამიანს წარედგინა, ნაწილს პროკურატურა ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მასში მონაწილეობას, ნაწილს კი სტრატეგიული ობიექტების დაკავების მცდელობას ედავება. ბრალთან ერთად საგამოძიებო უწყება სხვადასხვა პირზე სხვადასხვა აღკვეთის ღონისძიების შეფარდებას ითხოვს. რატი მეტრეველი გვამბობს, რა გადაწყვეტილებები მიიღო სასამართლომ. 16 ბრალდებულის საქმეზე შუამდგომლობით უკვე მიმართა პროკურატურამ დღესვე სასამართლოს. საქალაქო სასამართლოში დღეს გაიმართება სწორედ მათ აღკვეთ ღონისძიებებზე მსჯელობა. ამ დროისთვის რაც შეგვიძლია დანამდვილებით ვთქვათ არის ის, რომ უკვე შეეფარდა დაუსწრებლად წინასწარი პატიმრობა ყოფილ ძალოვანს ირაკლი შაიშმელაშვილს, ხოლო დანარჩენების შემთხვევაში ამ წუთებში მიმდინარეობს მსჯელობა. როგორც მედიისთვის ცნობილი გახდა, 3 ეტაპად ჩაინიშნა აღკვეთის ღონისძიებაზე. ცალკე იყო
ირაკლი შაიშმელაშვილზე მსჯელობა, ხოლო დანარჩენი პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს და როგორც ვიცით 10 ადამიანზე კიდევ დამატებით არის ჩანიშნული და იმ მსჯელებს სასამართლო. ძირითად შემთხვევაში შუამდგომლობა პროკურატურის მხრიდან არის ერთნაირი, რომ დაკავებულებს შეეფარდოს წინასწარი პატიმრობა, გამონაკლისი არის მხოლოდ მარიამ მეყანწიშვილი. რიგი გარემოებების გამო მის შემთხვევაში პროკურატურამ არის შუამდგომლა საპატიმრო წინასწარი აკვეთი ღონისძიების სახით და მოითხოვა, რომ ეს ყოფილიყო საპატიმრო გირაო. რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო ამ დროისთვის ჯერ უცნობია და როგორც გითხარით პროცესი მიმდინარეობს. რაც შეეხება წარდგენილ მტკიცებულებებს, ძირითადად ეს მტკიცებულებები არის პრინციპში იმ სახის მტკიცებულებები, რაც უკვე იხილა მაყურებელმა სხვადასხვა ტელეეთერებიდან ამოღებული კადრები, თუ როგორ ცდილობდნენ კონკრეტული პირები შეჭრილიყვნენ პრეზიდენტის რეზიდენციაში და აქვე იმ დაპირისპირების ამსახველი ვიდეო, როგორ ესხმიან ისინი თავს მიმდებარე ტერიტორიაზე განლაგებულ პოლიციელებს. სტრატეგიული და განსაკუთრებული მნიშვნელობის მქონე ობიექტების ჯგუფურად ხელში ჩაგდების მცდელობა, ჯგუფური ძალადობის ორგანიზება და მასში მონაწილეობა. 4 ოქტომბრის საქმეს კიდევ 16 ბრალდებული ხავს. სასამართლომ ყოფილძალოვანს ირაკლი შაიშმელაშვილს წინასწარი პატიმრობა დაუსწრებლად შეუფარდა. პროკურატურამ მას ბრალი 317 მუხლით წარუდგინა, რაც საქვეყნოდ საქართველოს კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლისკენ ან ხელისუფლების დამხობისკენ მოწოდებას გულისხმობს. ასევე განცხადებებს და მოწოდებებს ძალოვანების მისამართით არ შეესრულებინათ მათთვის ნაკისრი სამსახურეობრივი ვალდებულება. დაცვის მხარე ვერც განცხადებების შინაარსში და ვერც 4 ოქტომბერს განვითარებულ მოვლენებში კანონსაწინააღმდეგოს ვერაფერს ხედავს. საქმეში არ მოიწებნება არც ერთი მტკიცებულება, რომელიც დაადასტურებს ირაკლი შაიშმელაშვილის მიერ განხორციელებულ დანაშაულებრივ ქმედებას. პოლიციელებს მიმართავს ბატონი ირაკლი შაიშმელაშვილი, რომ ხალხის მხარეს დადგეს. როგორ ესმის დაცვის მხარეს, ხალხის მხარეს გადმოსვლა? ხალხის მხარეს გადმოსვლა ნიშნავს, რომ არ გამოიყენონ მათ მიმართ ძალა. კანონსაწინააღმდეგო ქმედებების წინააღმდეგ ძალის გამოყენება და რომელი კანონსაწინააღმდეგო მაგალითად პრეზიდენტის სასახლეში შევარდნა. ამაზე ვერ გიპასუხებ, კომენტარს ვერ გაკეთებ. საქმეში წარმოდგენილი არის შემდეგი მტკიცებულებები, ეს არის საჯაროდ გაკეთებული მოწოდებები, რაც მიმართული იყო 2025 წლის 4 ოქტომბერს დაგეგმილ აქციაზე ძალადობრივად მოქმედი პირების მობილიზებაში და ასევე მოწოდებებში, კერძოდ მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიმართ მოწოდებებში, რომ მათ არ შეესრულებინათ თავიანთი სამსახურებრივი მოვალეობები და ხელი არ შეეშალათ ძალადობრივად მოქმედი პირებისათვის განეხორციელებინათ თავიანთი მიზნები. დაკავებულთა შორისაა აქტივისტი მარიამ მეყანწიშვილი. რიგი გარემოებების გათვალისწინებით სხვა ბრალდებულებისგან განსხვავებით, პროკურატურამ მეყანწიშვილის შემთხვევაში სასამართლოს აკვეთი ღონისძიების სახით საპატიმრო გირაო შესთავაზა. აქტივისტს გამოძიება ჯგუფური ძალადობის ორგანიზებას ედავება. მარიამ მეყანწიშვილმა ხელისუფლების წარმომადგენლის კანონიერი მოთხოვნის აშკარა დაუმორჩილებლობის მიზნით 4 ოქტომბერს ათონელის ქუჩაზე ყოფნისას მოახდინა ჯგუფური მოქმედების ორგანიზება, მოქალაქეებს მოუწოდა და შემდგომი მოქმედების კოორდინირების, პოლიციის თანამშრომლების დაუმორჩილებლობისა და მათზე ძალადობის მიზნით შეკრებილიყვნენ რუსთაველის გამზირის 21 ნომერში მდებარე ოფისში. დაცვის მხარეს მედიასთან არ უთქვამს, რომ ამ ვიდეო მტკიცებულებაში ასახული მოქმედება კანონსაწინააღმდეგო არ არის. კითხვის ნიშნებს მხოლოდ ვიდეოს ავთენტიკურობაზე სვამენ. მხოლოდ არის ერთი ვიდეო მტკიცებულება წარმოდგენილი, რომელიც დაცვის მხარე აღნიშნული ვიდეო მტკიცებულების ავტენტურობას დააყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ. არსებობს ეჭვი არ არის ავტენტური. კი, საკმაოდ კონკრეტული ეჭვები არსებობს ვიდეო მტკიცებულებასთან დაკავშირებით, რომ არ არის ავტენტური. საქალაქო სასამართლო დღესვე მსჯელობს 14 დაკავებულის აღკვეთის ღონისძიებაზე. ნაწილ მათგანს გამოძიება სტრატეგიული და განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის ხელში ჩაგდების მცდელობას ედავება. ნაწილს კი ჯგუფურ ძალადობაში მონაწილეობას. ყველა მათგანის შემთხვევაში პროკურატურა აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობას ითხოვს. შენობის ხელში ჩაგდებისა და ეზოში მობილიზებული სამართალდამცავების წინააღმდეგობის დაძლევის მიზნით ბრალდებულების ნაწილი ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდა და სხვადასხვა საგნებს ესროდა სამართალდამცავებს, რომლებიც ათონელის ქუჩაზე პრეზიდენტის ადმინისტრაციული შენობის მიმართულებით გადაადგილდებოდნენ. მათ მიმართ გამოხატავდნენ აგრესიას, ისროდნენ რკინის კონსტრუქციებს, სხვადასხვა საგნებს აყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას, რითაც საფრთხეს უქმნიდნენ მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. 4 ოქტომბრის საქმეზე გამოძიება აქტიურად გრძელდება. საგამოძიებო უწყებები არ გამორიცხავენ, რომ საქმის ირგვლივ ბრალდებულთა წრე გაფართოვდეს. ამ დროისთვის დაკავებულია 60-ზე მეტი ადამიანი.
ევროკომისიის პრეს-სპიკერი სტილს არ ღალატობს, პარლამენტის თავმჯდომარე კი დამხობის იგნორირებას უპასუხოდ არ ტოვებს. ანიტა ჰიპერმა ამჯერადაც ძველი და უკვე ნაცნობი ტერმინოლოგიით სცადა ქართული მოვლენების შეფასება. შალვა პაპუაშვილმა მას კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ ადგილობრივი თავქარიანი აქტივიზმი, როგორც მას პარლამენტის თავმჯდომარემ უწოდა, ევრობიუროკრატიის დღევანდელი საგარეო პოლიტიკის სამწუხარო სახეა. ნინი მაისურაძე გაგვაცნობს ბრიუსელის მორიგ განცხადებას, რომელიც ამჯერადაც ძალადობის დაგმობას არ შეიცავდა. პარლამენტის თავმჯდომარე ევროკომისიის პრეს-სპიკერს 4 ოქტომბრის ძალადობრივი სცენარის წახალისებაში კიდევ ერთხელ ამხელს. ქვეყნის არეულობის ზღვარზე მისაყვანად შტურმის მონაწილეებმა მხარდაჭერა სწორედ ანიტა ჰიპერისგან მიიღეს. ასია ახლაც, როცა ჰიპერი კანონის შესაბამისად მოქმედებისთვის ხელისუფლებას აკრიტიკებს. ეს კი იმ ფონზე, როდესაც პრეზიდენტის სასახლეზე შტურმის მცდელობა იმავე ტრიბუნიდან მეორე კვირაა არავის დაუგმია. ევროკომისიის ამ პრეს-სპიკერისგან მხარდაჭერილი და შეგულიანებული ადამიანები 4 ოქტომბერს დანაშაულზე წავიდნენ. იმ დღეს ჩვენი ქვეყანა ბედზე გადაურჩა სისხლიან ქაოსს და 90-იანებში დაბრუნებას. ამ დროისათვის უკვე 62 ადამიანია დაკავებული და სასჯელს ელის. პრეს-სპიკერი კი 2 კვირაა 4 ოქტომბრის ძალადობაში საკუთარ პასუხისმგებლობას გაცვეთილი პროპაგანდისტული ფორმულირებების უკან ემალება და ქართველებს ეთნიკური ეპიტეტებით მოგმართავს. თავქარიანი აქტივიზმი ბრიუსელის დღევანდელი საგარეო პოლიტიკის სამწუხარო სახეა. ევრობიუროკრატების გაკეთებულმა განცხადებებმა რევოლუციური პროცესები რომ წაახალისა ეს კადრებიც ადასტურებს. ამის მიუხედავად ევროკომისიის პრეს-სპიკერი დაკავებულთა მხარდასაჭერად უცხოური ტრიბუნის გამოყენებას განაგრძობს. მისი გზავნილები კი იმ ბანალური სიტყვების გამოყენებას ვერ სცდება, რომლის ხსენებაც უარგუმენტობის დროს ქართული ოპოზიციის სტილია. ძალადობრივ ქმედებებზე რეაგირება, რომ ხელისუფლების ვალდებულებაა, ანიტა ჰიპერს მმართველი გუნდიდან შეახსენეს. როდესაც დემონსტრანტი თქვენი ძალების ქალბატონო პრეს-სპიკერო მოწოდებით იწყებენ სახელმწიფო ინსტიტუტების რბევას, შეჭრას და დამხობების გამოცხადებას და ქმედებას, იქ კანონი მოქმედებს და თქვენ თუ დაგავიწყდათ რა არის კანონი თქვენ ქვეყანაში, ჩვენ არ დაგვიწყებია რა არის კანონი, დემოკრატიული კანონი ჩვენ ქვეყანაში. დამხობის სცენარის ჩავარდნის შემდეგ იმედგაცრუებული ავტორები პასუხისმგებლობისგან თავისარიდებას სხვადასხვა გზებით, მათ შორის პროპაგანდით ცდილობენ. ექსტრემიზმის წამხალისებელთა მიზანი უცვლელია, ეროვნული ხელისუფლების მარიონეტულით ჩანაცვლება და ქვეყნის დისკრედიტაცია. დღევანდელი ბიუროკრატია იმდენად მძიმე მდგომარეობაში არის, რომ არ ერიდება მსგავსი ტიპის განცხადებებს, პირდაპირ აქტივისტებად მხარდამჭერებად არიან გადაქცეული. მიზანი არის ერთადერთი, რომ ხელისუფლებაში მოიყვანონ მათ დაქვემდებარებაში, მათ აგენტურაში ჩართული, ვერტიკალში ჩართული ადამიანები, რომლებსაც ძალიან მარტივად შეასრულებინებიან შემდგომ დავალებებს. ამ განცხადებების ძალიან დიდი დამსახურებაა ის, რომ ბევრი ადამიანი შევიდა შეცდომაში და ჩაერთო ამ ბოროტ საქმიანობაში. ამის უკან დევს სერიოზული პოლიტიკური ამოცანა, მიზანი, რომელიც აბსოლუტურად არ უკავშირდება იმ პრინციპებს, რასაც ქვია ადამიანის უფლებების დაცვა, რომელიც ფერქვეშ იყო გათელილი იმ ხალხის მიერ, ვინც ამ განცხადებების გამკეთებლების მხრიდან დღეს არის მხარდაჭერილი. აქედან გამომდინარე გავაკეთოთ დასკვნები. ბრიუსელის დუმილი კანონდარღვევებზე და მხარდაჭერა კანონდამრღვევებს. მმართველი გუნდისთვის კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ 4 ოქტომბრის სცენარი გარედან იყო წახალისებული. გერმანიის ელჩი, რომელიც ქართული პოლიტიკური ცხოვრების მიმართ დიპლომატიისთვის არადამახასიათებელი ინტერესით გამოირჩევა, თავად გახდა ინტერესის ობიექტი ამჯერად მისსავე სამშობლოში. ალტერნატივა გერმანიისთვის, რომლის რეიტინგი ბოლო მონაცემებით სულ უფრო მზარდია, კითხვებს პეტერ ფიშერის საქმიანობაზე სვამს. კითხვების რაოდენობა 10-ია, ჯერჯერობით პასუხები არ ისმის. ანა ბერძენიშვილი თემის დეტალებით. პეტერ ფიშერის საეჭვო საქმიანობის შესახებ კითხვები თავად გერმანიაში აქვთ. ალტერნატივა გერმანიისთვის ის პარტია, რომელიც ფიშერის სადავო აქტივობაზე პასუხებს ითხოვს. ვის და რა მიზნით შეხვდა გერმანიის ელჩი ბოლო 10 კვირის განმავლობაში ოპოზიციისგან. ჰქონდა თუ არა მას ძვირადღირებული ქონება მამუკა ხაზარაძისგან ნაქირავები. ფიშერის მიმართ არაერთი კითხვა არსებობს. ჩვენი ინფორმაციის თანახმად გერმანიის ელჩი ერევას საქართველოს შიდა საქმეებში და ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. ჩვენ გვჭირდება განმარტება. ვიცით რომ მას აქვს ბევრი შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან და არ აქვს შეხვედრები ხელისუფლებასთან. ეს ბალანსს არღვევს. გვჭირდება ახსნა. არ არის ჩვენს ინტერესებში რომ გერმანიის ელჩი ასე ერეოდეს სხვა ქვეყნის პოლიტიკურ საქმიანობაში. ვენის კონვენციის თანახმად აკრძალულია რომ ასეთი საუბრები დიპლომატს ჰქონდეს ოპოზიციასთან და ამიტომაც ვითხოვთ დამატებით ინფორმაციას.
გერმანიის ხელისუფლებას დაუსვით კითხვები და ველოდებით პასუხს. ჯერ პასუხები არ მიგვიღია. თუ ეს მართალია და ის ერევა სხვა ქვეყნის საქმეებში, მაშინ პერსონალური ზომები უნდა მივიღოთ. დასაცავია საქართველოს სუვერენიტეტი, რასაც ევროკავშირი ახლა საქართველოსთან მიმართებაში აკეთებს, უბრალოდ ცუდია, რადგან ისინი ხალხის უმრავლესობის სურვილს არ აღიარებენ. პეტერ ფიშერი დიპლომატიურ ჩარჩოს დიდი ხანია გასცდა და მისი ქმედებები აზიანებს ქართულ-გერმანულ ურთიერთობებს. კითხვები, რომელიც ყველაზე რეიტინგული გერმანული პარტიიდან დაიცვა სახელისუფლებო გუნდისთვის ობიექტურია. ფიშერის ქმედებები კი კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობასთან თანხვედრაშია. როგორ შეიძლება რომ ბერლინთან იყოს შეთანხმებული ის რომ მისი ელჩი ქვეყანაში პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის მით უმეტეს ლიდერისაგან ქირაობდეს ბინას და კონდეს ფინანსური ურთიერთობა და თანაც ამასთან ერთად დადიოდეს კიდევ აქციებზე და სასამართლოებზე გავლენის მოხდენის ცდილობები კონდეს. წარმოუდგენელი რამ არის. და თავად მართველი პარტია უნდა სვამდეს ამ შეკითხვებს და არა ოპოზიციური პარტია. ევროპელი ბიუროკრატები ძალიან წარმატებულად ემსახურებიან Deep State-ის ინტერესებს, რომელთაც გადაწყვეტილი აქვს საქართველოში ხელისუფლება შეცვალონ. პიტერ ფიშერი არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული აქტივისტი, გამორჩეული ხარდამჭერი, გამორჩეული წამხალისებელი დღევანდელი ექსტრემისტული ოპოზიციის საქართველოში მოქმედი აგენტურის სახით და შესაბამისად ძალიან ლოგიკურია ის, რომ მათ შორის გერმანიაში კონკრეტულმა პარტიამ მის მიმართ მსგავსი დაინტერესება გამოიჩინა. ვენის კონვენციის დარღვევაში მხილებული ელჩი რადიკალების დღის წესრიგს იზიარებს. ის ღიად უჭერს მხარს ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მხრიდან ძალადობის წახალისების მცდელობებს. შესაბამისად, მის მიმართ დასმული შეკითხვები იქნება პრეცედენტი, რომ არც ერთი ელჩი ქვეყნის შიდა საქმეებში არ ჩაერიოს. ყოველგვარ ზღვარგადასრულ დიპლომატიურ წესს და სხვა ქვეყნის პატივისცემას და მის საქმეებში ჩაურევლობის პრინციპს გადააბიჯა გერმანიის ელჩმა, რომ ეს, რა თქმა უნდა, გერმანიაში პოლიტიკური განხილვის საკითხი გახდა. და კარგია, რომ ერთ-ერთმა ყველაზე დიდმა და წამყვანმა ოპოზიციურმა პარტიამ ამასთან დაკავშირებით შესაბამისი კითხვა გაუგზავნა გერმანიის მთავრობას. საელჩო ქრონიკის კითხვებს ამ დრომდე არ პასუხობს. დეპუტატების კითხვები უკვე გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროშია. თავად პეტერ ფიშერი დუმილს ამჯობინებს. ქვეყნის მთავარი სატრანსპორტო მაგისტრალის მშენებლობა გრძელდება. ამჯერად ყურადღების ცენტრში სამტრედია გრიგოლეთის მონაკვეთია, სადაც სამუშაო პროცესები აქტიურად მიმდინარეობს. ინფრასტრუქტურის მინისტრი ადგილზე გაეცნო თუ რა ეტაპზეა პროექტი. მარიამ მელაშვილი გიამბობს, როგორ იქნება გზა, რომელიც აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის მანძილს მნიშვნელოვნად შეამცირებს. აღმოსავლეთ და დასავლეთის საერთაშორისო გზის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია. სამტრედია გრიგოლეთის მშენებლობის პირველ ეტაპზე სამტრედიის ხიდის აღდგენა მიმდინარეობს, რომელიც ქართველი, ავსტრიელი და გერმანელი სპეციალისტების კვლევის საფუძველზე დაიგეგმა. მიმდინარეობს აქტიურად მუშაობა ყველა იმ ხარვეზის გამოსასწორებლად, რომელიც თავის დროზე იყო დაშვებული და ჩვენ მაქსიმალურად შევესწრებით, რომ ძალიან მოკლე ვადებში ეს მონაკვეთიც გაიხსნას. ჩატარებულია ყველა საჭირო ექსპერტიზა და კვლევა, რათა მოხდეს ხიდის სრულად რეაბილიტაცია. ამ დროისთვის ყველა სახის გამაგრების თუ რეაბილიტაციის სამუშაო აკმაყოფილებს ყველა მოთხოვნილ სტანდარტს. სამტრედია გრიგოლეთის 4-სოლიანი მაგისტრალის მესამე 12 კილომეტრიან მონაკვეთზეც სამუშაო აქტიურად გრძელდება. მიმდინარეობს ხიდებისა და მაგისტრალთან სოფლების დამაკავშირებელი მონაკვეთების მშენებლობა. მონაკვეთი ლანჩხუთისა და მიმდებარე სოფლების დასახლებებს გვერდსაულის. ახალი მაგისტრალური გზა უზრუნველყოფს ნაკლებ დროში კომფორტულ გადაადგილებას. აღნიშნულ პროექტს აქვს ძალიან დიდი ეკონომიკური დატვირთვა რეგიონისათვის, ასევე პროექტის განხორციელების შემდეგ მოხდება ტრანსპორტის ნაკადების გადანაწილება, რაც რა თქმა უნდა შეამცირებს გადაადგილების უსაფრთხოებას და რა თქმა უნდა შეამცირებს გადაადგილების დროს გურისთვის აღნიშნული პროექტი ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია. ვიმყოფებით გზის პირველ სექციაზე, რომელიც უკვე მზად არის გახსნისთვის. ამ მონაკვეთზე გვაქვს რამდენიმე ხიდი, მათ შორის ერთი, რომელიც კვეთს მდინარეს. მეორე ლოტი მოიცავს ასევე 4 ხიდს, რომლებზეც მიმდინარეობს სამშენებლო სამუშაოები და მალე უკვე ფინალურ ფაზაში გადავა, რის შემდეგაც დავიწყებთ ასფალტის სამუშაოებს, როგორც მოგცემს ამინდის საშუალებას. რაც შეეხება ზედამხედველობას, ყველანაირად ჩართულები ვართ, რომ სამუშაოები ხარისხიანად განხორციელდეს. დღეის მდგომარეობით აღმოსავლეთ და დასავლეთის საერთაშორისო მაგისტრალის 430 კილომეტრიდან ავტოტრანსპორტი უკვე მოძრაობს 313 კილომეტრზე. მიმდინარე საგზაო სამუშაოს ინფრასტრუქტურის მინისტრი ადგილზე გაეცნო.
აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა აღმოსავლეთ-დასავლეთის დამაკავშირებელი მაგისტრალის სხვადასხვა მონაკვეთზე. მოსახლეობისთვის ცნობილია, რომ რიკოძე არის დარჩენილი 4 კილომეტრიანი მონაკვეთი, სადაც გვაქვს ორმხრივი მოძრაობა და მიმდინარეობს სამუშაოები ამ მოძრაობის გასაცამხრივებლად და ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოსთვის რიკოთის მონაკვეთი სრულად იქნება დასრულებული. ახალი მაგისტრალი აღმოსავლეთ-დასავლეთის საერთაშორისო დერეფნის მნიშვნელოვანი ნაწილია. მისი დასრულების შემდეგ სატრანსპორტო მოძრაობა დასავლეთ საქართველოს მიმართულებით გახდება უფრო სწრაფი და უსაფრთხო. თერჯოლაში სახალხო ზეიმია მოსახლეობა თერჯოლობა 2025-ს აღნიშნავს, როგორც ასეთ ღონისძიებებს შეეფარება ხოლმე გაიმართა მსვლელობა, კულინარიის დემონსტრირება, ბევრი მუსიკა და ცეკვა. განსაკუთრებული ცალკე პროგრამა იყო ბავშვებისთვისაც. საზეიმო მსვლელობით თერჯოლაში ქალაქის მთავარ დღესასწაულს აღნიშნავენ. თერჯოლობა 2025 წელსაც მრავალფეროვანი ღონისძიებებით აღინიშნა. ხელნაკეთი ნივთების, რეწვის ოსტატობის და ნორჩ მხატვართა გამოფენები დამთვალიერებელს მთელი დღის განმავლობაში მასპინძლობდა. წარმოდგენილი მაქვს გობელენი და ტილოზე ნამუშევრები. ხავს წარმოდგენილი ჩემი მოსწავლეები თავის ნამუშევრებით და რა ვიცი, ძალიან კარგი სიტუაცია არის. დიდი მადლობა თერჯოლას. გაიმართა იმერული სამზარეულოს, ღვინისა და ეთნოგრაფიული კუთხეების გამოფენა, ასევე კულინარიული მასტერკლასები. მრავალფეროვანი იყო ბავშვების გასართობი პროგრამაც. მათთვის მოიწყო ილუზიონისტების შოუ, სახის მოხატვა და სხვადასხვა გასართობი აქტივობები. უკვე აგერ რამოდენიმე წლებია და მონაწილეობ მე ამ ტრადიციაში. მე აქედან და მე ახლა ვაწარმოებ ვარ სოფლის მევენახე, მეურნე კაცი. დღევანდელი თქვა ლამაზ თერჯოლაში, ხო ასეთი ყოფილიყო ყოველი წელი. ძალიან კარგი დღესასწაულია, ყველა ერთმანეთს ხვდება, ყველა გაერთიანებულია, აქტივობები ყველაფერი ძალიან კარგი და სახალისოა. ღონისძიების ფარგლებში ადგილობრივი ანსამბლების კონცერტი გაიმართა. მოგვიანებით კი საზეიმო დაჯილდოვება, სადაც თერჯოლის საპატიო მოქალაქეები დააჯილდოვეს. განწყობას თქვენც კარგად ხედავთ, არის ძალიან ამაღლებული, სოფლები წარმოდგენილი არიან თავით საშემოდგომო ნობათებით, ყავს ღვინის სომელიები, რომლებიც 5 ნომინაციაში გამოავლენენ გამარჯვებულებს და შემდეგ დავაჯილდოვებთ თერჯოლის საპატიო მოქალაქეებს. მეტი უნდა გააკეთო და მეტი უნდა ილოცო ამის მერე. და მადლობას ვუხდი ხელმძღვანელობას, მთავრობას და ყველას ამისათვის და გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ და საქართველოს. ვაკეთებ იმ საქმეს, რაც მე მიყვარს. ბავშვთა ჯანმრთელობის დაცვას, იმას რა ჯობია, რომ შენი საყვარელი საქმე აკეთო. მიხარია, რომ დღეს ესწრები ამ ღონისძიებას. დღესასწაული ჯგუფ ურსაც გალა კონცერტითა და საზეიმო ფოიერვერკით დასრულდა. თბილისი ორდღიან სპორტის ბიზნეს ფორუმს მასპინძლობს. სამეთში მონაწილეობას მსოფლიოში სპორტული ინდუსტრიის წამყვანი ფიგურები და ექსპერტები იღებენ. სპორტს ვეის სამით 2025-ის მთავარი თემები ინფრასტრუქტურის განვითარება, ინოვაციური მენეჯმენტი და საქართველოში არატრადიციული სპორტის პოპულარიზაცია. ორგანიზატორების თქმით, ღონისძიება საქართველოსთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობაა გააძლიეროს საერთაშორისო კავშირები და გააცნოს მსოფლიოს თავისი პოტენციალი სპორტისა და ტურიზმის მიმართულებით. სოფო ერქვანი ესწრებოდა დღევანდელ ფორუმს. თბილისის სპორტის ბიზნესის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან საერთაშორისო ფორუმს სპორტვეის სამიც მასპინძლობს. საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც წელს უკვე მე-7-ად ტარდება, ტრადიციულად სპორტული ინდუსტრიის წამყვან სპეციალისტებსა და სხვადასხვა ქვეყნიდან ლიდერებს აერთიანებს. მსოფლიო დონის სპიკერების მონაწილეობა ხელს უწყობს ადგილობრივი სექტორის განვითარებასა და გლობალურ ტენდენციებთან ინტეგრაციას. საქართველოში მყოფი დელეგაციიდან ერთ-ერთია სინთია კლარკი, რომელიც ჩვენს ქვეყანაში კანადიდან ჩამოვიდა. დღევანდელმა ღონისძიებამ შესანიშნავად ჩაიარა. განვიხილეთ სხვადასხვა თემა, მათ შორის სპორტის განვითარება საქართველოში, განსაკუთრებით კი პიკლბოლი. ეს თანამშრომლობის კარგი დასაწყისია. კონფერენცია ისეთ მნიშვნელოვან თემებს მოიცავს, როგორიცაა სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება, მართვის თანამედროვე ტექნოლოგიები, ახალი თაობის სპორტის სახეობების პოპულარიზაცია და სპორტული ტურიზმის როლი ქვეყნის ეკონომიკაში. ჩვენმა მთავრობამ მართლა უპრეცედენტო დიდი მასშტაბის პროგრამა დაიწყო და ამ კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი იყო მსოფლიო სპორტული ინფრასტრუქტურის მენეჯმენტის ორგანიზაციის გამოსვლა და რა თქმა უნდა პიკლბოლი როგორც ერთ-ერთი ყველაზე მზარდი სპორტის სახეობა, რომელსაც რა თქმა უნდა საქართველოში ძალიან დიდი პოტენციალი აქვს.
ფორუმის თბილისში ჩატარება კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს საქართველოს როლს როგორც მზარდ რეგიონულ ჰაბ სპორტის, ტურიზმისა და ბიზნესის მიმართულებით. ძალიან საინტერესო თემებს შეეხნენ. სპორტი როგორ გავხადოთ მომგებიანი, ბიზნესი როგორ იყოს ჩართული ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობაში, როგორი იყოს სარგებლობა ორივესთვის, ბიზნესისთვისაც და სპორტისთვისაც. Sportsway სამიტი არ არის მხოლოდ პროფესიონალების შეხვედრის ადგილი. ესაა პლატფორმა, სადაც ქვეყნები თავიანთ წარმატებულ პროექტებსა და სტრატეგიებს ერთმანეთს უზიარებენ. წლევანდელ ფორუმზე განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ინოვაციურ მიდგომებს სპორტის მართვასა და ეკონომიკურ გეგმარებაში. როდესაც სპორტი და ბიზნესი ერთ გზას ირჩევს, იდეები რეალობად იქცევა. მასშტაბური ფორუმი კი კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა გლობალურ სპორტულ რუკაზე ადგილს სულ უფრო მტკიცედ იკავებს. ასეთი იყო დღევანდელი მოვლენების ქრონიკა. გაეცანით ყველა სიახლეს იმედი ნიუზ-ზე, მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.